დღეს ნამდვილად ბედნიერი დღე არის, წარმატებული დღე არის ჩვენთვის, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისთვის და დარწმუნებულია საქართველოს ბანკისთვის, ვინაიდან დღეიდან იწყება ჩვენი მეგობრობა, ჩვენი პარტნიორობა და რასაკვირველია, მსგავსი პარტნიორი ასეთი მასშტაბის ჩვენთვის, როგორც ფეხბურთის ფედერაციისთვის არის ძალიან დიდი მონაპოვარი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ასევე მათთვის, საქართველოს ბანკისთვის, ვინაიდან ჩვენი თანამშრომლობა, როგორც მოგახსენეთ, მოიცავს როგორც ეროვნულ ნაკრებს, სხვა ასაკობრივ ნაკრებს, მათ შორის ქალთა ეროვნულ და ასაკობრივ ნაკრებს, ფუძას და მათ შორის ძალიან დიდი გეგმები გვაქვს იმ მიმართულებით, რომ ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით ძალიან საინტერესო პროექტებს შევთავაზებთ საზოგადოებას. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს ხუთწლიანი თანამშრომლობა იქნება წარმატებული ორივე მხარისთვის, რისთვისაც მინდა რასაკვირველია ჩვენ მეგობარს, ჩვენ პარტნიორს საქართველოს ბანკს განსაკუთრებული მადლობა გადავხატო. Დღეს ჩვენ დავაანონსეთ ძალიან კარგი თანამშრომლობა, რომელიც იწყება ქართულის ფეხბურთის ფედერაციასთან. Ეს იქნება ხუთწლიანი თანამშრომლობა და სპონსორობა, რომელთაც ჩვენ გამოვხატავთ უდიდეს მხარდაჭერას ქართული სპორტის მიმართ. Გვაქვს ძალიან კარგი მოლოდინები იმასთან მიმართებაში, რომ ქართული ფეხბურთის პოპულარიზაცია კიდევ უფრო გაიზრდება, განსაკუთრებით ბევრი იქნება აქტივობები ასაკობრივ ჯგუფებთან მიმართებაში, ასევე ქალთა ფეხბურთის პოპულარიზაციასთან მიმართებაში და ასევე ნაკრების მხრიდანაც ძალიან ბევრი კარგი აქტივობა არის დაგეგმილი და ჩვენთვის არის უდიდესი პატივი, რომ ვიქნებით გენერალური სპონსორები საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის და ამ თანამშრომლობით გამოვხატავთ უდიდეს მხარდაჭერას ქართული ფეხბურთს. თვითონ გუნდებისთვის, ფედერაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ესეთი ძლიერი პარტნიორი შეიძინა და იმედი მაქვს, რომ ძალიან დიდხანს დარჩებიან ერთად კომპანიები და ალბათ უფრო რაც შეიძლება წარმატებულები ვიქნებით ჩვენც და ორივე მხარე იქნება ბედნიერი. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ფედერაციამ ესეთ დიდ კომპანიასთან გააფორმა, ესეთ დიდ ბანკთან გააფორმა ახალი ხელშეკრულება, რაც ძალიან წაადგება ფედერაციას და საფეხბურთო გუნდებს.